თეატრში უფრო ხშირად ვიარო, რადგან მოგეხსენებათ ძალიან ნიჭიერი მსახიობები იყავს. ბოლო სპექტაკლი იყო ბოსტანი კონფლიქტის ზონაში, ძალიან მომეწონა, ძალიან საინტერესოა, უნიჭიერეს ხალხია. მართალია, დრო ისე ძალიან არ ყოფნის, მაგრამ როცა კი ვიგებ რომ არის სპექტაკლი, ყოველთვის ვიგებ რომ დავესწრო ყველა სპექტაკლს. სამწუხაროდ, დროის სიმცირიდან გამომდინარე, აგრეთვე იმის გამო, რომ თვითონ ახალციხეში ვერ ვახერხებ ხოლმე დარჩენას, ამიტომ სპექტაკლები ძირითადად იწყება 7 საათზე, ამიტომ იშვიათად ვახერხებ ხოლმე თეატრში მისვლას და სპექტაკლების ხილვას. და ჟანრსაც შეხება, ვისურვებდი უფრო დრამას, ან მელოდრამას. Ну, კომედიაც კარგია, რადგან ადამიანის ყოფა ცხოვრება გამომდინარე პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სოციალური სიტუაციიდან უფრო გაახალისებდა ჩვენს ყოფას, მაგრამ ჩემთვის პირადად დრამა უფრო უფრო ახლობელია. რა ვიცი, რადგან ჩემს გამოვნებას ეს უფრო მიესადაგება. თეატრი არ მიყვარს, არ დავდივარ თეატრში, მირჩევნია წიგნი წავიკითხო, არც კინო, არც ბალეტის რაღაცები არ მისიდავს. ძალიან მომწონს ჩვენი მოსკოვის თეატრი, რადგან ყველანაირი სპექტაკლები, რომლებიც აქ იდგმება, ყველანაირი სპექტაკლი არის ხარისხიანი, ყავს ასევე მაღალი პროფესიონალი მსახიობები და ასევე თეატრის მართვლელიც სასწავლო პროფესიონალი ადამიანი. ვფიქრობდი, რომ იყოს დრამატული ჟანრის სპექტაკლები ხშირად, რადგან უფრო ჩემი აზრით ეს უფრო საინტერესოა და ჩემს სტილში ჩდება.